ние дактсоднеობის ინსტიტუტს რა უქნა პატრიცემულმასა გაშულმა და ვერა პრიტოვერ ესე იგი кайირკვა თანამედრო ამ ხელისუფლების პირობებში კერძოდ რასთან იყო დაკავშირებული და ვინ არის დამნაშავე ინსტიტუტის განადგურებაში რომელშიც ხვაშოს გერმანელებმა 55 მილიონი მარკა მოგცეს რომ აგრეთ ხვაშ გვეწარმოებინა ხო ეს კიდე მეორე უბედურება ჩვენი ინსტიტუტის მაგაში მოყვა და სხვა ინსტიტუტებს აგრარული სექტორის ინსტიტუტების ყველა მოსპეს და განადგურეს და ახლა იმაზე რომ მიდის სასამართლო რაზეც მიდის ხო თავარი საკითხი ერთ-ერთი გარდა იმ ომისა და ნუ ადამიანების წამტანჯვა წამში არის არ უხსენებია მაგას ვიძახი სხვათაშორის მე იმ დღიდან როცა ეს მოხდა იმიტომ რომ კარგად მესმოდა რისთვის გააკეთეს ეს და რამხელაზიანი მიეყენეს ქვეყანას შედან და რაღაც მე მეათე ხარისხოვან საკითხებზე ლაპარაკობენ მაშინ როცა სოფლის მეურნეობ თავარი რა საკითხი რაცა ჩვენ სასოფლო სამეურნეო ქვეყანა იმას მიეყენა უდიდესი ზიანი რასაც ვერ ვინელებ და ესენს კიდე აი რა საკითხზეც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ ბატონო სოსო აი ეს დასამარდეს ყველაფერი ხო კი ბატონო ნიადაგწოდნეობის ინსტიტუტი სწავლობდა მას აგრარული რადიოლოგიის ინსტიტუტი სწავლობდა მეცხოველეობის ინსტიტუტი სწავლობდა მიწათმოქმედების ინსტიტუტი სწავლობდა ხო ეკონომიკის ინსტიტუტი სოფლის მეურნეობის რამდენი ჩამოუთვალო რამდენი იყო აგროქიმიის და ნიადაგწოდნეობის ინსტიტუტი ხო მცენარეთა დაცვის ინსტიტუტი სხვა ყველა ეს ინსტიტუტები გაქრა და აღარ არის ხო ეს პატარა ის არის რა ქვია ცოდნა გაქრა და ძვირი გვიჯდებაო ძვირი გვიჯდებაო ეგაო ეს ამ დროს კაპიკებ ხურდა არ არის რო ის ცოდნისთვის სხვათაშორის აი ეს რო ყველაფერი იყიდება სინდისის გარდაო და ხა მიცვალებულია მაგრამ იმისი ესე ვქვა ეკონომიკური მოსაზრები ჯერ ხო იქ სადაც იყო რუსეთში იქ რა ეფს ლაპარაკობენ მის შესახებ როგორ შლიდა და ანადგურებდა ეგ საწარმოებს ხომ აქ ჩამოვიდა იგივე გააკეთა პატრიცემულმა ბენდუქიძემ ხომ და რა თქმა უნდა და ეს ინსტიტუტები სადაც მწოდნე ადამიანები იყვნენ არის ეგო საბჭოთა ბიუროკრატია არისო საბჭოთა მეცნიერება არისო და ნაბან წყალს ესე იგი ბავშვიც გადააყოლეს და ვართ ესე იგი სრულ ქაოსში აღმოჩნდა ეს სფერო და ახლა გვაქვს 200,000 ჰექტარი თუ 250 სხვადასხვა მონაცემებით ეროზირებული ნიადაგები ამ ჩვენ წირემიციან ქვეყანაში ამას რა ეშველება აი ბატონო აი როცა ყოველწლიურად ამას აი რო გითხარით მე ნიადაგწოდნეობის და აგროქიმიის და მელიორაციის ინსტიტუტის სწავლობდა ადგენდა მის რუკებს ყველაფერს და აწვდიდა სახელმწიფოს და ხდებოდა მისი აღდგენა და გაუმჯობესება და სხვა და დღეს ახლა აი რა უნდა გაუმჯობესოს არის ის ქვეყანა რომ რამდენი გვაქვს ეს ეროზირებული რამდენი დეგრადირებული რამდენი ესე იგი გამოუყენებელი რამდენი არის რომ ამის შესახებ რაღაც ბიუჯეტი გამოიყოს ან რაღაცა რომ შეიქმნას რომ გამოსწორდეს ეს მდგომარეობა მაგრამ მეცნიერებმაც ზოგმა სხვა სპეციალობაში გადაინაცვლა იმიტომ რომ დაიფანტნენ ამ ბატონმა ბენდუქიძემ რომ დაშალა ეს ინსტიტუტები ხალხს ხონდოდათ სიცოცხლე ხონდოდათ არსებობა. ასეთი დამოკიდებულება რო იქნება მეცნიერების მიმართ, აბა მაშინ